ბატონო გიორგი, ესე შემოხვდით შემთხვევით საბჭოში, რის მერე სხვათა შორის რადოსლავ სიკორსკიმ თქვა, რომ ჟურნალისტებმა განაცხადა, რომ მას ჰქონდა თქვენთან შეხვედრა, ამ შეხვედრებით რო დავიწყოთ და დაგზავნილით ჩამოხვედით ბრიუსელში. სალამი, სალამი. მე ბოლო დღეების განმავლობაში შეხვედრა მქონდა თითქმის ყველა საგარეო საქმეთა მინისტრთან, რომელიც იმყოფება დღეს აქ და დელეგაციის სხვა რანგის წევრებთანაც, მთავრობის წარმომადგენლებთან. მთავარი გზავნილი არის ძალიან მარტივი. იმ შემთხვევაში თუ ევროკავშირი ვერ ახერხებს მიაღწიოს კონსენსუსს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა დაუწესოს ინდივიდუალური სანქციები იმ ადამიანებს, რომლებიც არიან დამნაშავეები საქართველოს დემოკრატიულ უსვლაში და საგარეო ორიენტაციის ცვლილებაში, ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ უნდა დასაჯონ რიგითი მოქალაქეები და მათ შეუზღუდონ უვიზო რეჟიმი. ეს არის მთავარი გზავნილი. ჩვენ ოცნებისგან განსხვავებით ვიცავთ უვიზო მიმოსვლა საქართველოს მოქალაქეებისგან, იმიტომ რომ ოცნება ფაქტობრივად ამოეფარა საქართველოს მოქალაქეების ზურგს, უკან დაიმალა. სხვადასხვა სახელმწიფოების მეშვეობით ცდილობს, რომ მათ პერსონალური ფინანსური სანქციები არ დაუწესდეთ და არჩევანი მაშინ, როდესაც ქვეყნის განვითარება აბსოლუტურად საპირისპირო მიმართულებით მიდის, ვიდრე ევროკავშირის მოთხოვნები და მისი სტანდარტებია, რა თქმა უნდა, ევროკავშირმა ნაბიჯები უნდა გადადგას და დღეს უნდა ყოფილიყო ის დღე, როდესაც უკაცრესი გადაწყვეტილებები იქნებოდა მიღებული უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით და მე ძალიან მიხარია, რომ კოლეგების დარწმუნება შევძელე. მაშინ კარგით, მაშინ რა ალტერნატიულ გზას თავაზობთ? აი კონკრეტულად რა ბერკეტის გამოყენებას? ეს ყველაფერი მე ფიქრობ, რომ სულ მალე გამოჩნდება, როდესაც ამ საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებები გამჟღავნდება. მაშინ, როდესაც იმედი მაქვს, საქართველოს მოქალაქეები მოთხოვენ საქართველოს მთავრობას გაასაჯაროონ რა სახის წერილი მიიღეს ევროკომისიისგან და რა პირობებია და რა ვადებია ამ წერილში. მე ხო არ შემიძლია კომისიის მიერ გაგზავნილი წერილების პირობები საჯაროდ გამოვაცხადო, ხო? ეს შეუძლია საქართველოს მთავრობას და ისინი თუ საქართველოს მოქალაქეებისთვის იღწვიან, მათთვის შრომობენ, გაასაჯაროვან. საქართველოს მოქალაქეების 85% დღესაც ხმას აძლევს ქვეყნის ევროპულ მომავალს. თუ ევროკომისია ჩვენ გვაწვდის გარკვეულ საქართველოს მთავრობას, აწვდის მოთხოვნებს, რომლის შესრულების ვადებსაც აწესებს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს უფლება ეს ვიცოდეთ და საქართველოს მთავრობას გონიერება უნდა ეყოს და უნდა ადგენე და ეს გაასაჯაროვონ და კი არ უნდა დამალონ და საქართველოს მოქალაქეების შეურაცხყოფა კი არ უნდა მიაყენონ, რომ აი თურმე რო გახსოვთ 25%-ს გეუბნებით სიმართლესო, თორე დანარჩენს თქვენი ვერ აიტანთო, თქვენი ტვინი ვერ გაუძლებსო და ჩვენო მაგრები ვართო. ამიტომ დღეს ჩვენი ყველას მიზანი არის ერთადერთი. ბოლო წლების განმავლობაში ის, რაც საქართველოს მოქალაქეებმა მიიღეს და ჩვენ ყველამ ერთად მივახციეთ ქვეყნის ევროპული პერსპექტივის და მომავლის და ევროპული გზის მიმართულებით, ეს არის თავისუფალი უვიზო მიმოსვლა, ეს არის DCFTA, ეს არის ასოცირების შეთანხმება, ეს არის კანდიდატის სტატუსი. ჩვენ ეს ყველაფერი ქართული ოცნებისგან განსხვავებით უნდა დავიცვათ, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას ძალიან აწყობს თუ საქართველოს მოქალაქეებს უვიზო მიმოსვლას შეუჩერებენ. ხო გახსოვთ ივანიშვილის აი ეს ცნობილი ფრაზა, რომ ეს ხალხიო დადისო, საზღვრები გაიხსნაო, დადიანო, ხედავენო ცხოვრება როგორიაო და მერე თვითონ ასეთი უნდებათო, კარგი ნორმალური ცხოვრებაო და მერე აქაც იგივეს მოგთხოვენო. ისინი ბედნიერები იქნებიან თუ საქართველოს მოქალაქეებს უვიზო მიმოსვლას ჩაუკეტავენ და გაუქმებენ. თვითონ აი მოპარული ფული რო დაიცვან, აი ეს მილიარდები რო დაიცვან, რომლის გამოც ეხლა ერთმანეთს ესურიან. აი ჩვეულებრივი ქუჩური სისხლიანი გარჩევები აქვთ, ამისთვის მზად არიან ყველაფერი გააკეთონ. სახელმწიფო ინსტიტუტები გამოიყენონ, სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქეებს ამოეფარონ და საბოლოო ჯამში ყველაფერი მიყავთ იქით, რომ ჩვენ თითოეული რიგითი მოქალაქე დავზიანდებით უვიზო მიმოსვლის გაუქმებით, კანდიდატის სტატუსის გაუქმებით და საერთოდ ჩვენი ქვეყნის ევროპული და ჩვენი შვილების პერსპექტივის გაუქმებით. აი მარტივად რო გითხრათ, რასაც მე ვფიქრობ, რომ თითოეული საქართველოს მოქალაქე დღეს გრძნობს. აი წარმოიდგინეთ დღეს ჩვენს რეგიონში ჩვენი მეზობლები, სომხეთი, აზერბაიჯანი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ დასავლეთთან კარგი ურთიერთობებისგან სარგებელი მიიღონ თავიანთი ქვეყნის ეროვნული ინტერესების განსახორციელებლად. და ჩვენ დღეს გვყავს ანტიეროვნული, ანტისახელმწიფოებრივი ხელისუფლება, რომელიც საერთოდ წყალსატანს ყველაფერს, რაც ჩვენ ბოლო 20 წლის განმავლობაში გავაკეთეთ იმისთვის, რომ დავახლოვებოდით ევროპას. აგვისტოს ომიდან დაწყებული, ყველა დღე, აი იმ ადამიანებს, რომლებიც ოკუპაციის ხაზთან იყვნენ გატაცებული ან მოკლული. რა პასუხი უნდა გაცენ? ეს ადამიანები ყოველდღიურად ცხოვრობენ, შრომობენ და იბრძვიან იმისთვის, რომ თავიანთი შვილები ნახონ მშვიდობიანი, წარმატებული, მდიდარი ევროპის ნაწილად და დღეს ამ გზაზე სომხეთი და აზერბაიჯანი ბევრად უფრო წინ არიან, ვიდრე ჩვენ. ეს წარმოუდგენელია, რაც დღეს ხდება. ეს ხდება მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ოცნების კორუმპირებული, არაეროვნული, ანტიეროვნული და ანტისახელმწიფოებრივი ხელისუფლება ცდილობს, რაც მოპარა ქართულ ხალხს ბოლო 3-4 წლის განმავლობაში, ის როგორმე დაიცვას, სად უნდა წაიღონ, სად უნდა გაიქცნენ, სად უნდა დაიმალონ. ნუ არ ვიცი ხა, აი ამ ურთიერთგარჩევებში და ურთიერთ-სისხლიან სროლებში ვინც გადარჩება. ო, მე არ ვიცი, ალბათ ისინი ფიქრობენ ალბათ, რომ სადმე სად არ ვერ წარმომიდგენია. რუსეთში ალბათ. კარგი, და ბატონო გიორგი, ვადა უკვე ვიცით, ცოტა ხნის წინ კაია კალასმა თქვა, 31 აგვისტომდეა, მაშინ როდესაც შეიკრიბებიან არაფორმალურ შეხვედრაზე პირველი დიპლომატები. მაგრამ დღეს უკვე მოვისმინეთ თბილისიდან განცხადებები, თუნდაც პაპუაშვილის, რომ გამოაგზავნონ, მაინც არაფერ შევასრულებ და ისევ ჩალის ფასი აქვთ და რომ ეს არის ვითომ შანტაჟი. მე მაინტერესებს როგორ აპირებთ მოსახლეობამდე ამ სწორი ინფორმაციის მიტანას, იმის საპირძონედ, რომ პროპაგანდა აჩვენებს, რომ ქართველი ხალხისთვის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა მაგალითად უფრო მაღლა დგას, ვიდრე უვიზო მიმოსვლა. თამარ, ძალიან კარგი კითხვა და აგიხსნით რატო. დღეს ძალიან აქტუალურია, ხო, თქვენს აი ახლა დამისვით კითხვა, რომ არჩევნებში მონაწილეობას რა აზრი აქვს? ეს აზრი აქვს. დღეს ოცნებას ყავს იმდენი ამომრჩეველი, რამდენსაც არ იმსახურებს. ოცნებას რასაც იმსახურებს, იმაზე 2-3ჯერ უფრო მეტი ამომრჩეველი ყავს. ეს ოპოზიციის და ჩვენი ბრალიც არის. ამიტომ არ შეიძლება გავუშვათ ეს შესაძლებლობა. ჩვენ უნდა მივიდეთ ყველა ადამიანთან და აუხსნათ, რომ ოცნება დღეს გაფორმდა და ჩამოყალიბდა ანტიეროვნულ, ანტისახელმწიფოებრივ ძალად, რომელსაც ჩვენი სამშობლო საქართველოს, ჩვენი შვილების მომავალი ფეხებზე კიდია. ისინი ეხლა ზრუნავენ თავიანთი მოპარული ფულის გადასარჩენად. აი ხო ხვდებით, ქვეყანას ამოძრავებს აი დღეს ბოლო 2 თვის განმავლობაში ფული. ბაჩიაშვილის სისხლის სამართლის საქმე ფული, აი ეს გარჩევები ფული, შენ იმდენი უნდა მოიტანო, შენ ამდენი უნდა მოიტანო, ამდენი ბიტკოინი მომპარე, იმდენი ბიტკოინი. ეს არის უბრალოდ წარმოუდგენელი მაშინ, როდესაც ჩვენი მეზობლები თავის ეროვნულ სტრატეგიულ ამოცანებს აღწევენ. სომხეთმა გახსნა მოლაპარაკებები უვიზო მიმოსვლაზე, აზერბაიჯანმა აღადგინა ტერიტორიული მთლიანობა, მათ შორის მოლაპარაკებას დღეს მხარს უჭერს ამერიკის შეერთებული შტატები და ზანგეზურის კორიდორი თუ განხორციელდა, ხელისუფლება უვიცი, არაფრის მცოდნე და მაქნისი ხელისუფლება საქართველოს სტრატეგიულ ფუნქციას უკარგავს. სტრატეგიულ ფუნქციას უკარგავს და ამ ყველაფერს შემდგომ გამოდიან და რაღაცა ტყუილებით, რომ ვიღაცას ომი უნდა, გლობალური ომის პარტია, deep state-ი და არავინ და არარაობები ცხოვრებაში არაფერი არ შეუქმნიათ, არაფერი არ გაუკეთებიათ იმის, რა ქვია, უცხოური ფონდებისგან ხელფასის ფულის მიღების გარდა და მერე ამ მიღებული ფულით მილიონობით კვადრატული მეტრი მიწა მოპარული კახეთში და კიდე სისულელეები, რაღაცა, აი ეს ადამიანები გამოდიან და ჩვენ გველაპარაკებიან ეროვნულობაზე. ჩვენ ყველა ოჯახში, ყველა ქართველ ადამიანს უნდა აუხსნათ და საქართველოს მოქალაქეს, რომ ოცნებას არანაირი კავშირი არ აქვს არც ეროვნულობასთან, არც ტრადიციულ ღირებულებებთან. არანაირი კავშირი არ აქვს არც ქვეყნის სტრატეგიულ მომავალთან და არანაირი კავშირი არ აქვს მშვიდობასთან, იმიტომ რომ ხელისუფლება, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანას მოკავშირეობის რაოდენობა გაუნულოს, მშვიდობა ვისაც უნდა, ის აკეთებს იმას, რომ ქვეყანას მოკავშირეებს უმრავლებს. ჩვენი ხელისუფლება დღეს მოკავშირეებს ამცირებს. გაანულა ფაქტიურად მოკავშირეების რაოდენობა. მარტო ისეთ რეგიონში, სადაც ჩვენი მეზობლები ყველაფერს ახორციელებენ და ჩვენ მარტო რჩებით ოკუპანტთან და ოკუპირებული რეჟიმის წარმომადგენლებთან. თქვენ რა გონიათ დღეს ეხლა? ვერც იტყვი, რომ საქართველოს ხელისუფლება მარტო არის რუსეთთან პირისპირ. ვინ არის საქართველოს ხელისუფლება? საერთოდ ვინ? საქართველოს ხელისუფლება შეიძლება პირისპირ მარტო იყოს ცხინვალის არალეგიტიმურ ხელისუფლებას, ოკუპირებულ ოკუპანტ ხელისუფლებას. შეიძლება ესე იყოს. მაგრამ რა ეს საერთოდ ეს ხალხი გაქრა ყველა განზომილებიდან, ყველა რუქიდან, ყველა შეხვედრიდან, ყველა საერთაშორისო პლატფორმიდან. ეს მესმის მათი კომპლექსიანები არიან. არ იციან რა უნდა ილაპარაკონ, როგორ უნდა ილაპარაკონ, როგორ უნდა მოიქცნენ, არაფერი არ იციან. ეს არის არაკომპეტენტურობის უზარმაზარი კრიზისი ქვეყანაში, მაგრამ ამ არაკომპეტენტურობის კრიზისს დაემატა არაეროვნულობის კრიზისი. ამ ხალხს ეხლა ფულის და ბიტკოინების გარდა, საერთოდ არაფერი არ ადარდებთ. გასაგებია, მაგრამ იმისთვის რომ აი ეს გზავნილები მიიტანოთ თითოეულ მოქალაქეს და რატომ მოგეხთ რომ არჩევნებში მონაწილეობა არის საჭირო და ხომ არ ფიქრობთ რომ აი ეს ერთიანობის დარღვევა აი იქნება ზუსტად იმ სტატუს-კვოს, ახალი სტატუს-კვოს დაფიქსირება, რაზეც წერია ევროპარლამენტის ანგარიში. არა, არ იქნება. რატომ? გეტყვით რატომ. ჯერ ერთი, ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის მუნიციპალური არჩევნები. მუნიციპალური არჩევნები ქვეყნის პოლიტიკურ განზომილებაში ვერაფერს ვერ შეცვლის. ვერც საგარეო ორიენტაციებში მუნიციპალური არჩევნებს შეუძლია მიცეს ოპოზიციურ პარტიებს შესაძლებლობა მივიდნენ ყველა ოჯახში, გააცნონ თავიანთი პლატფორმა, თავიანთი პოზიციები, თავიანთი პოლიტიკა, თავიანთი ფასეულობები, გეგმები, მაგრამ ეს არის ყველაფერი მუნიციპალური დონე. ამიტომ მუნიციპალური არჩევნები ვერანაირად საპარლამენტო არჩევნების ლეგიტიმაციას ვერ მოახდენს. ის სხვა არჩევნებია, ის სხვა თემებზე, სხვა განზომილებზე, სხვა დონის არჩევნები, ის პოლიტიკური არჩევნებია. შესაბამისად, თან ყველას კარგად უნდა გვესმოდეს მეგობრებო, ჩვენ თუ ვამბობთ, რომ ოცნებას სანამ არ ექნება საქართველოს მოსახლეობის 20%-ზე ნაკლები მხარდაჭერა, ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ნებისმიერი გამარჯვების იმედი არის ძალიან პირობითი და ყველა ძალიან კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ოცნების მხარდაჭერა შევამციროთ. ჩვენი სტრატეგიული ამოცანა დღეს ის კი არ არის მხოლოდ, რომ დასავლეთში რაც შეიძლება მეტი მხარდაჭერა გქონდეს. ის კი არ არის მხოლოდ და მხოლოდ, რომ რაც შეიძლება ბევრნი ვიყოთ აქციაზე. რა თქმა უნდა ვიყოთ. დასავლეთის მხარდაჭერაც უნდა გქონდეს, აქციაზეც ბევრნი უნდა ვიყოთ, მაგრამ ეს ყველაფერი არ იმუშავებს, სანამ ოცნების მხარდაჭერა კლებას არ დაიწყებს და ამისთვის ხალხთან კომუნიკაცია საჭირო და ხალხთან კომუნიკაციისთვის არჩევნები ყველაზე კარგი ფორმაა, თან მით უმეტეს მუნიციპალური არჩევნები. ამიტომ ყველას მე არ შევალ ახლა იმ თემებში, რომ წინა საპარლამენტო გაყარბებული არჩევნების პირობებში ოპოზიციას თბილისში და დიდ ქალაქებში რა შედეგები ჰქონდა. ეს ტექნიკური საკითხია. აქვს ამ საკითხს არსებობის უფლება, მაგრამ ეს ტექნიკური საკითხია. ჩემს ბევრად უფრო მნიშვნელოვანია სხვა რამ. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ამ არჩევნებით ჩვენ უნდა მივიდეთ ყველა ოჯახში და უხსნათ, რომ ოცნება გახდა და ჩამოყალიბდა არაეროვნულ და კორუმპირებულ, არა მშვიდობის პოლიტიკურ ძალად. ამიტომ ამ შესაძლებლობის ხელიდან გაშვება არის ოცნების წისქვილზე წყლის დასმა, იმიტომ რომ ოცნებას უნდა ეს ბოიკოტი. ოცნებას უნდა, მე გეტყვით რა იქნება. ოცნება როგორც კი ჩაატარებს ბოიკოტის პირობებში არჩევნებს, არც ერთი პარტია იქ არ გავა, ოცნება ჩამოვა ბრიუსელში აქ და იტყვის, რომ ჩემთან რა გინდათ. აი, რადიკალები. არ მიიღეს არჩევნებში მონაწილეობა, თორე მე ვაპირებდი ძალიან კარგი არჩევნების ჩატარებას. გონიათ რომ აქ არ იციან და დაუჯერებენ, რომ ჩამოვლენ და მერე იტყვიან, რომ კარგი არჩევნები ჩავატარე. ფაქტი რა იქნება? ფაქტი რა იქნება თუ 4 ბარიერგადალახული პარტიიდან არც ერთი არ მიიღებს მონაწილეობას? რა იქნება ფაქტი? ფაქტი რა იქნება ოცნებისთვის? ეს იქნება გასეირნება და მიიღებს, არ ვიცი, 70-80%-ს. ხო? ფაქტი ხო ეს იქნება. ამიტომ უნდა გვესმოდეს, რომ არ შეიძლება რიგითი საქართველოს მოქალაქის მარტო დატოვება პირისპირ ოცნების პროპაგანდასთან. ეს უპასუხისმგებლობაა. ეს უფრო მეტსაც გეტყვით. კიდევ უფრო დიდი უპასუხისმგებლობა. დავასრულო. კიდევ უფრო დიდი უპასუხისმგებლობაა ნებისმიერი სახის და ნებისმიერი ფორმის ბოიკოტის კამპანიის და პროპაგანდის ჩატარება. ეს კიდევ უფრო დიდი უპასუხისმგებლობაა. საქართველოს მოქალაქეს კონსტიტუციით აქვს განსაზღვრული არჩევანის გაკეთების უფლება. არავის არა აქვს. არავის არა აქვს უფლება მას ეს შეუზღუდოს. რა პირობებშიც ეს არჩევნები არ უნდა ტარდებოდეს. იმიტომ რომ ყველა შემთხვევებში არჩევნები არის პლატფორმა, რომ მიხვიდე ადამიანს და ელაპარაკო და გქონდეს შესაძლებლობა, რომ ის გადაარწმუნო. და ვერწმუნეთ, რომ ესეთი შესაძლებლობები გვაქვს. იმიტომ რომ თვითონ ოცნების ამომრჩევლების ძალიან დიდი უმრავლესობა დღეს უზომოდ უკმაყოფილოა, რაც დაემართა გიორგი ბაჩიაშვილს. მაშინ როდესაც ციხეში მყოფ პატიმარს ფიზიკურად უსწორდებიან ხელისუფლების დავალებით და კონკრეტული შურისძიების მიზნით, ნაცები სხვას კი არაფერს არ აკეთებდნენ. სწორედ იგივეს იმეორებს დღეს ოცნებას. თქვენ გონიათ ეს ოცნების მხარდამჭერებს ეს არ ესმით? მაშინ როდესაც ოცნების მხარდაჭერების ძალიან დიდი უმრავლესობას გააზრებული აქვს, რომ ქვეყნის ევროპული მომავალი არის ერთადერთი პერსპექტივა ჩვენი შვილებისთვის. რატომ არის რომ ოცნება ყველა ჯერზე, აი მაშინ როდესაც თავს ესხმიან ევროკავშირს, გერმანიის ელჩს, ამერიკის ელჩს, საბოლოო ჯამში ყველა თავის გამოსვლას ამთავრებენ წინადადებებით. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, ჩვენ თქვენ მაინც მიგიყვანთ ევროკავშირში 20-30-ში. რატომ? იმიტომ რომ იციან საქართველოს მოქალაქეების მოთხოვნა ჭეშმარიტი რა არის. ამიტომ ამ ყველაფრის აი ესე წყლისთვის გატანება არ შეიძლება. თქვენ პრინციპში შეიძლება თქვენივე თავს ეწინააღმდეგებით. ახლა როცა არასდროს. მუნიციპალური არჩევნები ეს არა არის პარლამენტის არჩევნები, სადაც ესეთი გლობალური საკითხები იცვლება. თქმა უნდა. მაშინ ამ შემთხვევაში როგორ გადაწყვეტთ ამ გლობალურ არა, მე კი ბატონო. გეტყვით როგორ. პირდაპირ ზუსტად ისე, როგორც ეხლა ვსაუბრობ. ეს ნიშნავს იმას, რომ გრძელდება პროტესტი, გრძელდება პარლამენტის ბოიკოტი, გრძელდება არალეგიტიმურობის პოლიტიკა, როგორც ქვეყნის გარეთ ევროპაში, ასევე ქვეყნის შიგნით, მაგრამ მუნიციპალურ დონეზე მივდივართ ადამიანებთან, ველაპარაკებით და მათ იმედს უჩენთ. იმედს უჩენთ. როგორ გონიათ ეხა თქვენ, აი მაგალითად ტრაგედია, რომელიც დატრიალდა თბილისში. ეს რა, საერთაშორისო პოლიტიკის თემა იყო? ადამიანები, რომლებიც გამოვიდნენ, არ მინდა ეხლა სახელი დავასახელო კიდე, აი არარაობები და რომლებიც გამოვიდნენ, რა შუაშიაო, ხო არ შეიძლება ყველაფერი თბილისის მერიას დააბრალო. ჩვენო არ ვიკადრებთ იმასო, რასაც ნაცები კადრულობდნენო, რომ ძალით სადღაც შევიჭრეთ და გამოვასახლოთ და მაშინ როგოცა თვითონ დაჭირდათ, ხალხს აშენებული სახლები სოციალურად დაუცველებს დაუნგრიეს. უბრალოდ მარტივი თემა აქ, უბრალოდ არ ქონდათ ის ინტერესი, ან ელოდებოდნენ ალბათ იმ ლოკაციაზე მიწის ფასის ზრდას. ან კლიენტი არ ყავდათ. რა უხეშად, ვინც უკეთესად უფრო მეტ ფულს გადაუხდიდა. ამიტომ ეხლა ესეთი ამას ყველაფერს საქართველოს მოქალაქე ხედავს. აფასებს. დღეს რა სისწრაფითაც ხდება ოცნების დეგრადაცია და სახის დაკარგვა, როგორც პარტიულ, ასე პერსონალურ, ინდივიდუალურ დონეზე. ისეთ სისულელებს და სიშტერეებს ლაპარაკობენ სერიოზული სახეთითან. მერე გამოდიან თავს იმართლებენ. აი წარმოიდგინეთ, დროის ძალიან მოკლე პერიოდში რიჟვაძის თემა. ბაჩიაშვილის თემა. რა? ესე იგი, მთელი სახელმწიფო აპარატი მომართულია ძალადობით ფულის ამოღებაზე. ეხლა თქვენ ხო წარმოგიდგენია ჩვენ სად ვართ? ძალადობით ფულის ამოღებაზე არის მომართული მთელი სახელმწიფო აპარატი, იმიტომ რომ ვერ გაურკვევიათ კოლ ცენტრებით, ვინ რამდენი ფული მოიპარა, ვინ როგორ გამდიდრდა, ვინ სად წაიღო. ნუ ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ დღეს ქართული ოცნება აზროვნებს შემდეგი კრიტერიუმებით, რომ პოლიტიკას განსაზღვრავს ფულის რაოდენობა და არა ხალხის ნება და ხალხის განწყობა, ამიტომ მთელი სახელმწიფოს აპარატი, ისევე როგორც ძალის აპარატი, ყველაფერს იყენებს დღეს იმისთვის, რომ გააკონტროლოს და ამოიღოს ფული, რომელიც კორუფციულად ამ ადამიანებმა როგორც ჩანს ისე მოიპარეს, რომ ერთმანეთსაც არ ეუბნებოდნენ. არავინ არ იცის დღეს საქართველოში ვინ რამდენი ფული მოიპარა. ერთჩვენიერ დღეს შეიძლება ივანიშვილმა გაიღვიძოს და 3-4 ადამიანი მასზე უფრო მდიდარი გამოჩნდეს საქართველოში. თან შავი ფულით, მოპარული ფულით. ეხლა თქვენ ხო წარმოგიდგენიათ ეს მისთვის რას ნიშნავს? არაფერი უფრო ამაზე უფრო დიდი რისკის შემცველი არ არის. ამიტომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა ეხლა უნდა ძალიან დიდი სიფრთხილე გამოვიჩინოთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები აი ამ მოპარული ფულის გაყოფას და გადანაწილებას გამოკიდებული, თქვენ ხო არ გონიათ ესენი ჩვენზე ან ჩვენ შვილებზე იფიქრებენ? არა, რა თქმა უნდა. ან საქართველოს ევროპულ მომავალზე, ან კომისიაში რა აზრები, ან კაი კალასი რას ამბობს, ან მარტა კოსმა რა განცხადება გააკეთა. ამათ ეს არც ფიქრობენ, ამათ წარმოდგენა არც უნდათ. ამათ აქვთ ეხლა ბაჩიაშვილს რამდენი ბიტკოინი უნდა წაართვან ძალით, რიჟვაძემ რამდენი ფული მოიპარა, იქ პეტრეს რამდენი აქვს წაღებული, მერიაში რამდენი ფული გაკეთდა, ეხლა ეს ფული სად არის? ნუ სამარცხვინო ეს ყველაფერი. საქართველოს ოცნებამ მიაღწია იმას, რომ საქართველოს სახელმწიფოებრიობას ანგრევს. სახელმწიფოებრიობა არის ის, მე მინდა თითოეულ საქართველოს ოცნების მხარდამჭერს უთხრა. სახელმწიფო არის ის, რამაც უნდა დაიცვას ჩვენი ენა, ჩვენი რელიგია, ჩვენი რწმენა, ჩვენი ტრადიციები, ჩვენი შვილები. რამაც უნდა უზრუნველყოს წესრიგი, სამართლიანი წესრიგი ქვეყანაში. თუ სახელმწიფო ჩამოიშალა, მერწმუნეთ, ისეთი გამოწვევების წინაშე დავდგებით, რომ რეგიონში მაჩანჩალა ვიქნებით კი არა. აი, ისეც დაგვმართებენ, რომ გადარჩენაზე გვექნება სეპარატიზმი. ერთი კითხვა მაქვს არჩევნებზე და ორი კითხვა დამჩა სულ. არჩევნებთან დაკავშირებით მაინტერესებს თulit თუ არა, რომ ის რომ ერთიანობა ვერ შენარჩუნდა, ეს იქნება დარტყმა და მინუსი თქვენთვის, აპირებთ თუ არა მაინც თანამშრომლობას ოპოზიციურ ძალებთან და გააფორმეთ მემორანდუმი, მე მგონი, ლელოსთან, აპირებთ თუ არა თქვათ საერთო კანდიდატების წარდგენას, ვკითხულობდი Facebook-ში, ვთქვათ ალიკო ელისაშვილზეც კი ეწერა, რომ ერთიანი კანდიდატი ვთქვათ მერობის, აი. კი ბატონო, შეხედეთ, ამ მემორანდუმის არსი რა არის? თანამშრომლობა. აი როგორ წარმოგიდგენთ, ჩვენ პირველივე დღიდან ვამბობთ, რომ ჩვენ მონაწილეობთ არჩევნებში. პირველივე დღიდან პოზიცია არ შეგვიცვლია. როგორც კი საპარლამენტო არჩევნები დამთავრდა, გამოვიდეთ ვთქვით, რომ ჩვენ მონაწილეობთ მუნიციპალურ არჩევნებში და ვემზადებით. ჩვენ ძალიან გვიხარია და კმაყოფილები ვართ, რომ ლელომაც ასეთი გადაწყვეტილება საბოლოოდ მიიღო. ეხლა როგორ ფიქრობთ, ჩვენ თუ ორნი ვართ და იქით მხარეს არის ოცნება. ეხლა რა აზრი აქვს ჩვენ ერთმანეთს დაუპირისპირდეთ და ერთმანეთთან კონკურენციაში ვიყოთ? რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვითანამშრომლოთ იმისთვის, რომ ერთმანეთს არ ვეჩხუბოთ, ერთმანეთი არ ვაკრიტიკოთ და ამ კონკრეტული არჩევნების პირობებში ჩვენი თანამშრომლობის მთავარი არსი და აზრი უნდა იყოს იმაში, რომ ჩვენი კანდიდატები ერთმანეთს არ უპირისპირდებოდნენ. ეს არის არსი. ამის იქით, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩვენი იდენტობა გვაქვს. ლელოს თავისი იდენტობა აქვს. ეს იდენტობები ერთმანეთში ვერ აირევა. მაგრამ, აი მაგალითად რომელიღაც მაჟორიტარულ ოლქში, თბილისში, მაგალითად საბურთალოზე, ან ლელოს ეყოლება თავისი კანდიდატი, ან ჩვენ გვეყოლება ჩვენი კანდიდატი და ერთმანეთს დაუჭერთ. რა თქმა უნდა, და ერთმანეთს დაუჭერთ მხარს. ეს არ ნიშნავს იმას, იქ სადაც შევძლებთ და მივაღწევთ ნეიტრალური კანდიდატები გვეყოლება და ეს იქნება ყველაზე კარგი შედეგი, სადაც არც ჩვენი, არც ლელოსი ნეიტრალური კანდიდატი ნეიტრალური ნომრით. რა თქმა უნდა, როგორ სადაც ვიპოვით ნეიტრალურ კანდიდატს, იქ არც ჩვენ და არც ლელო თავის კანდიდატს არ დააყენებს და ნეიტრალურ კანდიდატს დაუჭერთ მხარს. ნეიტრალურ კანდიდატებზე ხო არ აპირებთ თანამშრომლობას სხვა ოპოზიციურ პარტიებთანაც, მაგალითად, ან შეთავაზებას და თქმას, რომ აი არც ლელოსგან, გეტყვით რას ვაპირებ. არც გახარიასგან და არის ნეიტრალური თქვენს მხარი დაუჭერთ. ერთმნიშვნელოვნად ვაპირებთ ყველა იმ პარტიის ამომრჩეველთან საუბარს, ვინც ბოიკოტშია. იმ შემთხვევაში, სადაც ჩვენ ნეიტრალური კანდიდატი გვეყოლება. მაგალითად, მე ძალიან კარგად ვიცი და მესმის, რომ იქ, სადაც ჩვენი კანდიდატები იქნებიან, ან ლელოს კანდიდატები იქნებიან, ნუ ეს ძალიან ინდივიდუალური და რთული საკითხია, მაგრამ სადაც ჩვენ ერთად მხარს დაუჭერთ ნეიტრალურ კანდიდატს, რა თქმა უნდა, მე მაქვს სრული უფლება და შესაძლებლობა ბოიკოტში მყოფი პარტიის ამომრჩევლებს ვთხოვო, რომ ნეიტრალურ კანდიდატს დაუჭირონ მხარი. ამომრჩევლისზე უფრო მეტად მაინტერესებს თავად პოლიტიკოსი. ეს მათზეა დამოკიდებული. ეს მათზეა დამოკიდებული. იქნებით ღია. რა, ჩვენ ყველაფრისთვის ღია ვართ. წარმოიდგინეთ ერთი რამ. იქ ჩვენი მთავარი მიზანი ყოველთვის იყო, ჩემი მთავარი მიზანი იყო. აი გულწრფელად გეტყვით, რომ მე ვოცნებობდი იმაზე და ბევრი რამე გავაკეთე, რომ თბილისის მერობის კანდიდატი ყოფილიყო ისეთი ნეიტრალური კანდიდატი, რომელიც დარწმუნებული ვიყავი, რომ მოუგებდა ოცნების ნებისმიერ კანდიდატს. ნუ სამწუხაროდ არ გამომივიდა. მაგრამ ნეიტრალური კანდიდატი როგორც ოფცია არის ყველაზე სწორი დღეს, იმიტომ რომ პარტიული დაპირისპირებები და პარტიული წინააღმდეგობები ჩვენ უნდა დავტოვოთ წარსულში. განსაკუთრებით ეხლა მუნიციპალური არჩევნების პირობებში, მაშინ როდესაც დაპირისპირება არის სიბნელეს და სინათლეს შორის. ეხლა თქვენ ხო ხვდებით, ეხლა ოცნება ძალიან კარგი მანერა აქვს, რასაც თვითონ აფუჭებს, აი რასაც ყველაზე ბინძურს და ცუდს აკეთებს, მთავარია რომ დაასროს და სხვას დააბრალოს. აი ამას აკეთებს ოცნება და ამ პირობებში, განსაკუთრებით ეხლა, მაშინ როდესაც უკვე თავისი გუნდის წევრებზე ერთმანეთზე ძალადობენ ფიზიკურად, ხო, ერთმანეთს ესვრიან. ნუ რა თქმა უნდა, ხე ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს არ არის აქ თითოეული საქართველოს მოქალაქის, მათ შორის ოცნების მხარდამჭერი მოქალაქის თვითგადარჩენის ინსტინქტი უნდა ამუშავდეს და ქვეყნის გადარჩენის ინსტინქტი უნდა ამუშავდეს. ეს ყველაფერი, რომ აი რაღაც მშვიდობისთვის, რაღაც ეროვნულ სუვერენიტეტის, ეს ყველაფერი არის ისეთი იაფფასიანი ტყუილი, რომელსაც ხვალ თუ ზეგ თითოეული საქართველოს მოქალაქე დაინახავს. ეს მე იმაში კი არ მეპარება ეჭვი, რომ ხვალ ზეგ და მაზეგ ჩვენ ყველანი მივხვდებით რა რეალობაში ვცხოვრობთ დღეს. ეს არა, რა თქმა უნდა, ამას ყველაფერს ვნახავთ. უბრალოდ ამ პერიოდში ჩვენ არ დავკარგოთ ის შესაძლებლობები, რომლებიც გაგვეხსნა. აი ესე ძალიან მოულოდნელად, რომ ქვეყანა აი ამ სამხრეთ კავკასიური განზომილებიდან ევროპული განზომილება გავხატოთ. ძალიან ბევრი ისაუბრე ძალადობაზე და ამ ფულის გარშემო და ამ кейსებზე და მაინც რადგან სულ ახალი ამბავია ბაჩიაშვილზე, მაინც მინდა კითხო თქვენი მოსაზრება და როგორ ფიქრობ, როგორ განვითარდება მოვლენები და თქვენც თუ ეთანხმებით, რომ ბაჩიაშვილი თუ კი ცოცხალია მხოლოდ იმიტომ, რომ ის ფლობს ინფორმაციას ამ ბიტკოინების. შეხედეთ, პირველ რიგში მინდა აი სრული მხარდაჭერა და თანაგრძნობა გიორგი ბაჩიაშვილს და მისი ოჯახის წევრებს. მინდა გითხრათ, რომ ჩემი ყველა შეხვედრა აქ ბრიუსელში და მანამდე ბერლინშიც იწყება და მთავრდება პოლიტიკური პატიმრების და გიორგი ბაჩიაშვილის საკითხით. იმიტომ რომ ეს იმდენად წარმოუდგენელი რამ არის და ისე ახასიათებს ოცნების დღევანდელ რეჟიმს, რომელიც გასულია ნებისმიერი გონივრულობის ფარგლებიდან. აი როგორ წარმოგიდგენიათ, რეჟიმი, პოლიტიკური ძალა, რომელიც ხელისუფლებაში მოვიდა სამართლიანობის, ადამიანის უფლებების, უმცირესობების უფლებების დაცვის ლოზუნგით, ეს ძალა დღეს სტუდენტებს 18, 19, 20 წლის ბავშვებს უსჯის 4, 5, 6, 7 წელი თავისუფლების აღკვეთას აქციის დროს, მაშინ როდესაც სამართალდამცველები ნიღბებში არავინ არ იცის, შეიძლება საერთოდ არ იყვნენ სამართალდამცველები, ადამიანებს უმოწყალოდ ცემდნენ და იქ არანაირი რეაგირება. მაშინ როდესაც გიორგი ბაჩიაშვილი დაკავებული პატიმარი ადამიანი, მასზე ძალადობენ და თითქოს არაფერი. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველამ იქ სადაც შეგვიძლია თითოეული პოლიტპატიმრის, გიორგი ბაჩიაშვილის და ყველა იმ ადამიანის, რომელიც პოლიტიკური დევნის ან პერსონალური შურისძიების მსხვერპლი გახდა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ხო? მათ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მათი გათავისუფლებისთვის პირველი და უსაფრთხოებისთვის უნდა ვიზრუნოთ. ეს თუ არ გავაკეთეთ, ნებისმიერ ჩვენ პოლიტიკურ წარმატებას ფასი არ ექნება. იმიტომ რომ ჩვენ საიდანაც ოცნებამ გამოგვიყვანა და ოცნებამ ჩვენ გამოგვიყვანა ჩვეულებრივი ადამიანური, ქართული, ეროვნული ღირეულებების პრინციპიდან და გადაგვიყვანა სადღაც ფულის, გაგების, გარჩევის, ბიტკოინის იმ ღირებულებების პრინციპში და ამიტომ ჩვენ იქ უნდა დავბრუნდეთ. და იქ რო დავბრუნდეთ, უნდა გვესმოდეს, რომ ნებისმიერი პოლიტიკური წარმატება მსგავსი ჰუმანიტარული, ადამიანური, ქართული, ეროვნული ღირებულებების დაცვის გარეშე არანაირი ფასი არ ექნება ამას და ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ყველა ნებისმიერი დონის შეხვედრა იწყება პოლიტპატიმრებით და მთავრდება პოლიტპატიმრებით, იმიტომ რომ ნუ დემოკრატიული არჩევნები ერთია, მაგრამ ადამიანური განზომილება, როდესაც ადამიანები არაფრის გამო დღეს არიან და გაყალბებული კადრებით არა, საშინელებას ხო. და ბოლო კითხვა, სწორედ ამ ვითარებიდან გამომდინარე, მაინტერესებს აპირებთ თუ არა თქვენ თვითონ დაბრუნდეთ საქართველოში. რა თქმა უნდა, ვაპირებ. რა თქმა უნდა. ვაპირებ. ვიზიტებიდან წახვალ. რა თქმა უნდა, ვაპირებ. მე ვიზიტები ჯერჯერობით კიდე დაგეგმილი მაქვს აქედან. ამერიკის შეერთებულ შტატებში, შუალედში, დიდ ბრიტანეთში. რა თქმა უნდა, დაბრუნდები. რას ელოდებით? სიმართლე გითხრათ, დღეს რთულია კონკრეტულად თქმა დღევანდელი ხელისუფლების უგუნურობა რა სახის ზღვარებს გადალახავს. რთულია, იმიტომ რომ დღევანდელი ხელისუფლების რატომ არის სახიფათო თითოეული საქართველოს მოქალაქე? მათი უგუნურობის გაზომვა შეუძლებელია. ხვალე შეიძლება ვიღაცამ გაიგოს, რომ თურმე ორჯერ ან სამჯერ უფრო მეტი ბიტკოინი ყოფილა გადამალული, ან ორჯერ ან სამჯერ უფრო მეტი ფული ყოფილა მოპარული კოლ-ცენტრებიდან და სასაული მოხდეს ქვეყანაში. ესე იგი, უნდა გვესმოდეს, რომ მთავარი დეტერმინანტი როგორ მოქმედილით რო იღვიძებს მთავრობა, რას აკეთებს? ბიტკოინებს და ფულს ეძებს. წარმოგიდგენიათ, ჩვენ სად ვართ? ის კი არ აღელვებთ ადამიანები როგორ ცხოვრობენ, ევროკავშირში რა ხდება, ინფლაციას რა. არა. ამათ ადარდებთ მოპარული ფული სად იმალება და ვის ხელშია და ბიტკოინების კოდი თუ რა არც ვიცი რა არის ეს, როგორ უნდა გაიგოთ ჩემ ცხოვრებაში ამასთან კავშირებს. ციხისთვის თუ ხართ მზად? ნუ გადაგაქვთ თემა მაინც. რას ნიშნავს ციხისთვის თუ ხარ მზად? მე ბრძოლისთვის ვარ მზად. ბრძოლაც ხო შეიძლება ესეც ერთი კომპონენტი იყოს. მე ბრძოლისთვის ვარ მზად ნებისმიერი ფორმით და ნებისმიერ ადგილას. იმისთვისაც ვარ მზად, რომ ასე როგორ გითხრათ, როგორ თქვა, აი ასე ოცნებას ნამდვილად არ ჩავბართ. თქვენი დაბრუნება, თქვენი პოლიტიკური ნაბიჯი იქნება ეს რაღაცის დემონსტრირება. ჩემი ყოველი დღე დღეს არის პოლიტიკური ნაბიჯი, მერწმუნეთ. და უბრალოდ დღეს ისე აღმოჩნდა, რომ ეს მინდა ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ გაითვალისწინოთ. დღეს ისე აღმოჩნდა, რომ აქ ბევრი ხალხი იყო და მედიას უბრალოდ თავი ვერ ავარიდე, თორე მე რასაც ვაკეთებ, იმის პიარი არასოდეს არ მიცდია. ჯერ ეგერთი ხშირ შემთხვევაში არც არის ამის საჭიროება, ეს უბრალოდ ეფექტურობასაც ამცირებს. ამიტომ დღევანდელ დღეზე უფრო მნიშვნელოვანი დღეების მქონია ბოლო ორი კვირის განმავლობაში. ამიტომ ჩვენ ყველამ ჩვენი საქმე უნდა გავაკეთოთ და ვიბრძოლოთ იქ, სადაც უფრო ეფექტურები ვართ. თუ აქ ვარ ეფექტური, ვიბრძოლებ აქ. თუ იქ ვარ ეფექტური, ვიბრძოლებ იქ. თუ ციხეში ვარ ეფექტური, ვიბრძოლებ ციხეში. რა პრობლემაა? მოდი სულ ბოლოს შეკითხვა, მაშინ ეფექტური იქნება თუ არა თქვენი დაბრუნება, თქვენი აზრით საქართველოში? ჯერჯერობით ყველაზე ეფექტური ჩემი ყოფნა არის აქ ამ ადამიანებთან, იმიტომ რომ თავია ამ შეხვედრას. რა თქმა უნდა. აი ეს ნახავთ. დღეს ფაქტობრივად განწყობა საბოლოო გადაწყვეტილების მიღების, უვიზო მიმოსვლის გაუქმების ჰაერში იყო, მზად იყო ეს განწყობა. ეს მარტო მე არ მიმიღწევი ამის. საქართველოს მოქალაქეებთან ერთად ჩვენ შევძელით, რომ ეს გადავავადეთ. მერწმუნეთ ეს ასე იყო. დღეს ყველა ელოდებოდა, რომ ეს გადაწყვეტილება თუ ვერ მიიღწეოდა კონსენსუსი ფინანსური, კონკრეტული, ინდივიდუალური სანქციების შემთხვევაში, რომ საპირწონედ ეს გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული, ეს გადაწყვეტილება მზად იყო. წელსაც ხედავთ ამაში, რომ ეს გადაწყვეტილება მე არაფერს არ ხედავ, მე ძალიან მიხარია, რომ ეს გადაწყვეტილება დღეს არ იყო მიღებული, იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება თუ არის გადავადებული, საქართველოს რიგითი მოქალაქეები, რომლებსაც ჭირდებათ მკურნალობა, რომლებსაც ჭირდებათ დროებითი სამსახური იმისთვის, რომ ქვეყანაში ოჯახი არჩინონ, რომლებსაც ჭირდება თავისი შვილი ჩაიყვანონ და ნახონ, რომელიც წლები არ უნახიათ, იმიტომ რომ მშობლები, დედები სადღაც საზღვარგარეთ მუშაობენ, აი ამის დაკარგვა არ შეიძლება, ეს უბრალოდ ხალხის ბოროტება, ეს უბრალოდ და ოცნებას ეს ფეხებზე კიდია, ოცნებას პირიქით ეს აწყობს. და ოცნებას ძალიან გაუხარდება თუ უვისო რეჟიმს საქართველოს გაუქმებ.